ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის რეგისტრაცია დღეს დაიწყო. Შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, წელს საგამოცდო პროცესში სიახლეა. Რეგისტრაციის გავლის შემდეგ ჩასაბარებელი საგნების ცვლილებებისთვის აბიტურიენტებს დამატებითი დრო ექნებათ. Აღნიშნული ცვლილებებისთვის ვადა წინა წლებში ერთი თვე იყო, ამჯერად კი სამ თვემდე გახანგრძლივდა. Სიახლეა ისიც, რომ წელს გამოცდის ჩაბარება ნაწილობრივ ელექტრონული ფორმით მოხდება. Ახალი ფორმატის დანერგვის შედეგად მონაწილე დავალებას მისთვის განკუთვნილი კომპიუტერის ეკრანზე დაინახავს. Პასუხებს კი ჩვეულებრივ პასუხების ფურცელზე მონიშნავს ან დაწერს. Რაც შეეხება გამოსაშვებ გამოცდებს, ამ მიმართულებით არანაირი ცვლილება არ არის. Საატესტატო გამოცდებს სკოლის მოსწავლეები ჩვეულებრივი ფორმატით სასწავლო წლის ბოლოს ჩააბარებენ. Სავალდებულო რეგისტრაცია 9 თებერვალს დაიწყო და 15 მარტამდე გაგრძელდება.